პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილთან ერთად ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზის თანამშრომლებს შეხვდა. მერაბიშვილი ცხელი ხაზის მუშაობის პროცესს გაეცნო და განაცხადა, რომ 15.05 უნდა იყოს მაგალითი სხვა კერძო და სადაზღვევო კომპანიებისთვის. პრემიერ-მინისტრმა ისიც აღნიშნა, რომ 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა რაოდენობა გაიზრდება. ამიტომ სახელმწიფომ წინასწარ უნდა მიიღოს ზომები, რათა არ მოხდეს ცხელ ხაზზე შემოსული ზარების დაღონება. ჯანდაცვის ცხელი ხაზი 27 ივნისიდან 24 საათიან რეჟიმში ფუნქციონირებს და საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დარეკოს და მიიღოს პასუხი ყველა სახის შეკითხვაზე ჯანდაცვის სფეროში. ამასთან 15.05-ის ჰყავს სარეზერვო ჯგუფი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში სამუშაო პროცესში ჩაერთვება. მოქალაქისთვის სადაზღვევო არ უპასუხა თუ ჯანდაცვის სამინისტრომ არ უპასუხა, მისთვის არის ერთი და იგივე. ამიტომ ჩვენ ახლა კონცენტრაცია ძალების მეგონა გავაკეთოთ სადაზღვევებზე, რათა მათ დავეხმაროთ ააწყონ ისეთები ეფექტური სამსახურები, როგორც ეს არის. უმეტესი ზარები შემოდის ჩვენთან დაზღვევებთან დაკავშირებით, რომელსაც ველოდებით სექტემბრიდან უფრო მეტიც არის, როცა აქტიური გახდება ეს დაზღვევა. ჩვენ ყველა ოპერატორი მობილიზებული ვართ, რომ სრულყოფილი პასუხი გავსვათ მოსახლეობას.